მსოფლიოში ნატურალურ რძის პროდუქტებზე მოთხოვნა ყოველდღიურად იზრდება. თუმცა ჯანსაღი რძის პროდუქტების მიწოდების პრობლემა მწვავედ დგას. იმისათვის, რომ მომხმარებლამდე ხარისხიანი და ნატურალური პროდუქცია მივიდეს, ევროკავშირის წევრი ქვეყნები მსოფლის მეურნეობის სფეროს დასაფინანსებლად წელიწადში ჯამში 55 მილიარდ ევროს ხარჯავენ. ბოლო დროს რძის პროდუქტების ვარგისიანობასთან დაკავშირებით არაერთი სკანდალი აგორდა. ყველაზე ფართოდ გახმაურებული სკანდალი რამდენიმე წლის წინ ჩინეთში მოხდა, როდესაც უვარგისი რძის გამო 300,000-მდე ბავშვი დაავადდა. ამ ფაქტის შემდეგ უამრავმა ჩინელმა დედამ უარი თქვა ეროვნულ რძის პროდუქტებზე და უცხოური პროდუქციის მოხმარება დაიწყო. თუმცა კარგი მდგომარეობა ამ ხრივ არც ევროპასა და ამერიკაშია. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრის განცხადებით, ევროპისა და აზიის რამდენიმე ქვეყანაში რძის პროდუქტებში ვერცხლისწყლის მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა, რაც უარყოფითად მოქმედებს ადამიანის ტვინსა და თირკმელებზე. ექსპერტების განცხადებით, დაბინძურება შესაძლოა შეფოთვის ან დაავადებული ძროხისგან მომდინარეობდეს. თუმცა არ გამორიცხავენ, რომ პროდუქტში ქიმიური დანამატებიც იყოს. ცნობილი რძის მწარმოებელი კომპანიები უკვე რამდენიმე წელია ცდილობს მომხმარებლის ნდობის დაბრუნებას. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრის 2012 წლის კვლევის თანახმად, რძის პროდუქტების წარმოებისთვის საუკეთესო ადგილად რუსეთთან, ბალტიისპირეთის ქვეყნებთან და ჰოლანდიასთან ერთად საქართველოს დასახელდა. შესაბამისად, ეკოლოგიურად სუფთა გარემო და უნიკალური კლიმატი ქართველ მწარმოებლებს საუკეთესო პირობებს უქმნის, რათა მომხმარებელს იდეალური რძის პროდუქტები მიაწოდონ. თუმცა ხშირად ამ რესურსების ბოლომდე ათვისება არ ხდება. ქარხნები ძირითადად გამოიყენებენ რძის ფხვნილს, ანუ ძირითადად სამხარებლო ბაზარზე იყიდება აღდგენილი რძე. ეს ნატურალური პროდუქტია, მაგრამ მზადდება რძის ფხვნილიდან და აქედან გამომდინარე ტექნოლოგიური ციკლს, რომელსაც გადის რძის ფხვნილი დამზადების დროს, უფრო უსაფრთხოა. მსოფლიოში არსებული რძის მწარმოებელი კორპორაციების უმეტესობა რძეს ათასობით ფერმერისგან იბარებს. შემდგომ კი მისი დამუშავება ხდება. საქართველოში კი რძის პროდუქტებს ძირითადად რძის ფხვნილისგან ამზადებენ. მაღაზიებში უმეტესად ქარხნული წესით დამუშავებული პასტერიზებული რძის პროდუქტები იყიდება, რაც მის თერმულ დამუშავებასა და ცხიმის ნორმალიზაციას გულისხმობს. რა უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ ხარისხიანი რძის პროდუქტები შევიძინოთ და არ დავრჩეთ მოტყუებული. ნებისმიერ პროდუქტს აწერია შენახვის პირობები, თუ რა პირობებში უნდა იყიდებოდეს პროდუქტი, გარდა იმისა, რომ გადააწერია, ეს უნდა იყოს სამოცივრო დანერგაში მოთავსებული, თუ პირდაპირ შეიძლება ღია დახლზე იყოს განლაგებული. მომხმარებელმა უნდა გაითვალისწინოს პროდუქტს რამდენად ნაკლები აქვს შენახვის ვადა, მით უფრო ნატურალურია, მით უფრო ნაკლები საკვებ დანამატებია გამოყენებული და აქედან გამომდინარე მომხმარებლის ჯანმრთელობისთვის ბევრად უკვე უკეთესია. ალბათ ყველა მიცის, რომ რძის პროდუქტები მეტად სასარგებლოა. განსაკუთრებით კი მათთვის, ვინც ცხოვრების არაჯანსაღ წესს მისდევს და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები აწუხებს. რძე იდეალური საკვებია ჩვილი ბავშვებისათვის, რადგან ცილებს, კალციუმსა და სხვა სასარგებლო საკვებ ნივთიერებებს შეიცავს. გახსოვდეთ, რომ განსხვავებით პასტერიზებული რძისგან, ძროხის რძე ადამიანის ჯანმრთელობისთვის საჭირო 100-ზე მეტ კომპონენტს შეიცავს. ამიტომ ეს პროდუქტი არათუ სასარგებლო, აუცილებელიც კია ყველა ასაკის ადამიანისათვის. Man, telling me I don't do enough, I'm playing. I really can't afford to let it hit the fan. Girl, every minute wanna hold your hand.